სმიტების ოჯახის მკვლელობაში ბრალდებულ მალხაზ კობაურს სამუდამო პატიმრობა მიესაჯა. გადაწყვეტილება გორის რაიონულმა სასამართლომ დღეს გამოაცხადა, ხოლო ვერდიქტი კობაურს ნაფიცმა მსაჯულებმა გუშინ გამოუტანეს. იგი ერთხმაც ცნეს დამნაშავედ. სწორედ მსაჯულების გადაწყვეტილება გაიზიარა დღეს მოსამართლემ. ხაზი უნდა გაესვას იმ გარემოებას, რომ სახეზე გვაქვს საზარელი დანაშაული, მოკრულია ოჯახის სამი წევრი, მათ შორის მცირეწლოვანი ბავშვი. Მოტივი დანაშაულის არის ყოვლად შეუწყნარებელი და გაუგონარი. ადამიანის და ქალის გაუპატიურების გულისთვის ასეთი საზარელი დანაშაული არის ყოვლად შეუწყნარებელი და გარდა აღნიშნულისა ხაზი გაესვა იმ გარემოებას, რომ ბრალდებულმა დანაშაულის ჩადენის შემდგომ არათუ არ აღიარა და არ მოინანია დანაშაული, იგი სასამართლოს ბოლო წუთამდე და ბოლო ეტაპამდე ცდილობდა სასამართლოს შეცდომაში შეყვანას, ნაფიცი მსაჯულების შეცდომაში შეყვანას და მისი ერთადერთი მიზანი მოცემულ შემთხვევაში წარმოადგენდა პასუხისმგებლობისგან და სასჯელისგან თავის დაღწევა. აქედან გამომდინარე ერთადერთი ადეკვატური სასჯელი მოცემულ შემთხვევაში იყო უვადო თავისუფლების აღკვეთა და ბუნებრივია სასამართლომ გაიზიარა ჩვენი აღნიშნული პოზიცია და სასამართლომ თავადაც იმსჯელა და დაასაბუთა, რომ მოცემულ შემთხვევაში ერთადერთი ადეკვატური და სამართლიანი სასჯელი ეს არის უვადო თავისუფლების აღკვეთა. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადავუხადო ნაფიც მსაჯულებს, მოსამართლეს, სასამართლოს და ყველა იმ ადამიანს, რომელიც ასე ძლიერად მუშაობდა ამ საქმეზე. ჩვენ მტკიცე დავუპირისპირეთ სამხილები. ვიყავით ძალიან ახლო კომუნიკაციაში მსხვერპლის ოჯახთან. ყველა სამხილი იყო ძალიან ძლიერი. არ არსებობს არანაირი ადგილი ეჭვისათვის და ჩვენ გვჯერა, რომ ეს იყო სამართლიანი სასამართლო და სამართლიანი სასჯელი. მადლობა. სმიტების ოჯახის სასტიკ მკვლელობაში ბრალდებულისთვის განაჩენის გამოცხადებას მალხაზ კობაურის ოჯახის წევრები ელოდებოდნენ. 19 წლის მწყემსისთვის სამუდამო პატიმრობის შეფარდებას ხმაური მოჰყვა. კობაურის ოჯახის წევრები ვერდიქტს და სასჯელის ზომას არეთანხმებიან. განაჩენის გამოცხადების შემდეგ მალხაზ კობაურის ოჯახის წევრები შეუძლოდ გახდნენ. გორის რაიონულ სასამართლოსთან სასწრაფო დახმარების ჯგუფის გამოძახება გახდა საჭირო. დაცვის მხარე სამართლებრივი ბრძოლის გაგრძელებას უზენაეს სასამართლოში გეგმავს. ჩვენ გარკვეულწილად მოლოდინი ქონდა, რომ მოსამართლე ამ ტიპის გადაწყვეტილებას მიიღებდა სასჯელის დანიშნვის კონტექსტში, ვინაიდან ყველაფერი რა საპროცესო ნორმებით შეიძლება ყოფილიყო დარღვეული, დარღვეული იქნა საქმის არსებითი განხილვის დროს, დარღვეული იქნა იგივე შეჯიბრებითობის პრინციპი, თანასწორობის პრინციპი, მათ შორის მტკიცებულების გამოკვლევა ფაქტობრივად 95% მტკიცებულების არ გამოკვლეულა, აგრეთვე არ გამოკვლეულა მათ შორის მოწმეები, არ დაკითხულან ეს მნიშვნელოვანი მოწმეები. ამან ერთიანობაში, მთლიანობაში და დასკვნით სიტყვის წარმოთქმით დროს ფაქტობრივად ნაფიცსაჯულებმა გააკეთეს და გადაწყვეტილება მიიღეს არა საქმეში არსებულ გამოკვლეულ მტკიცებულებებზე, არამედ იმ ვარაუდებზე, იმ ზეპირახსნა განმარტებებზე და შესაბამისად მიიღეთ შედეგი. დღეს რა სასჯელიც არ უნდა ყოფილიყო დანიშნული, ხო, სამართლიანობის თვალსაზრისით ვერანაირ კრიტიკას ვერც ერთი სასჯელი ვერ გაუძლებ და ამისად ჩვენ ყველა მექანიზმს გამოვიყენებთ, ამ წირ მექანიზმს, რაც არსებობს. შეგახსენებთ, რომ 12 მსაჯული სათათბირო ოთახში 4 საათი მსჯელობდა, მათ სრული დრო გამოიყენეს. 19 წლის მწყემს ბრალი წარდგენილი ჰქონდა განზრახ მკვლელობაში, სხვა დანაშაულის გაადვილებასა და დაფარვის მიზნით. სამი პირის განსაკუთრებული სისასტიკით მკვლელობისთვის, გაუპატიურებისა და წინასწარი შეცნობით არასრულწლოვანის მკვლელობისთვის, სმიტების ოჯახის მკვლელობა ხადას ხეობაში 2018 წლის ივლისში მოხდა.